Premier-ministrმა online kazinoებისათვის ახალი რეგულაციები დაგვიანონ საგუშინ. ირაკლი ღარიბაშვილი ამბობს, რომ პირველ ეტაპზე online kazinoების კომპანიებს გადასახადები გაეზრდებათ. აიგრძელება მათი რეკლამა, ხოლო მომხმარებლის ასე იგი 25 წლამდე გაიზრდება. რას მოიტანს მთავრობის ხელმძღვანელის მიერ დაანონსებული ეს ინიციატივა და ვინ დაზარალდება ამ ფორმით განხორციელებული ცვლილებების შემთხვევაში? თათია ჩაფიჩაძე გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში, რომელმაც სექტორის წარმომადგენლებისგან მოიკითხა შეფასებები ამ ინიციატივაზე. თათია, დილამშვიდობისა და როგორია პოზიციები, რომელსაც გუშინ მოუყარეთ ჩვენ თავი? 18-24 წლის ასაკის დაახლოებით 300,000 მოქალაქე ყოს და სწორედ ამ რაოდენობის ადამიანებს მთავრობა ლეგალურად ონლაინ აზარტულ თამაშებს აუკრძალავს. ბიზნეს გადასახადებს გაუზრდილს, რომელშიც პრემიერმა სავარაუდოდ მოსაკრებლისა და ლიცენზიის თანხა იგულისხმა და რეკლამებს აუკრძალავს. მიღმა პრემიერის განცხადებისა მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ ჩვენ ამ თემაზე ფინანსთა მინისტრის კომენტარიც მოვისმინეთ, რომელმაც მედიასთან განმარტა, რომ დაგეგმილი ცვლილებებით აზარტული თამაშების დასაბეგრი ბაზა სრულიად შეიცვლება, როგორც რაოდენობრივ, ასევე სტრუქტურულ ჭრილში. ჯერა რომ დაანონსებული ცვლილებები ხელშეუწყობს როგორც მიმზიდველობის, ასევე ხელმისაწვდომების მიმართულებით გარკვეულ შეზღუდვებს. თუმცა როგორ წარმოუდგენია ამ ყველაფრის გაკეთება, ამის შესახებ პრეზენტაციაზე დაპირება მედიამ დაახლოებით ერთ კვირიან ვადაში მივიღეთ. დაანონსებული ცვლილებების შესახებ გუშინდელი მთავრობის ხდომიდან შეიტყვეს საქართველოს სათამაშო ბიზნესის ასოციაციაში. საქმიან დილასთან საუბრისას ასოციაციის ადმინისტრაციის უფროსი გიორგი მამულაიშვილი ამბობს, რომ მსგავს ინიციატივაზე საუბარი 3 წლის წინ ჰქონდა, თუმცა მას შემდეგ რეგულაციების შემოღებაზე მთავრობასთან აღარ უსაუბრიათ. მამულაიშვილი აცხადებს, რომ ბოლო წლებში სათამაშო ბიზნესისათვის რეგულაციები ყოველწლიურად მკაცრდებოდა, რამაც სექტორის გამჭვირვალობას შეუწყო ხელი. გუშინ გაჟღერებული ინიციატივები კი მათი შეფასებით ერთი მხრივ უკონტროლო მოთამაშეების რისკს გაზრდის, მეორე მხრივ კი მათი დიდი ნაწილი უცხოური კომპანიების მომსახურებით ისარგებლებენ, რაც იმას ნიშნავს, რომ ხალხზე ზრუნვის კეთილშობილური მოტივი ვერ ახსრულდება, სანაცვლოდ კი დაზარალდება ბიზნესიც. 25 წლამდე შეზღუდვა შედეგს გამოიღებს იმას, რომ მოხდება ამ კატეგორიის ხალხის უკონტროლო თამაში ჩართვის. დღესდღეობით ნებისმიერი პირი, რომელიც არის ჩართული აზარტულ თამაშებში, კონტროლდება სახელმწიფოს მიერ. როდესაც ეს ზღვარი აიწევს, ეს კატეგორია ხალხი გადაინაცვლებს უცხოურ საიტებზე, სადაც კონტროლი სახელმწიფოს არ აქვს. რაც, რა თქმა უნდა, ქვეყნისთვის, ბიზნესისთვის არის საკმაოდ დამაზიანებელი. დღესდღეობით საკმაოდ ბევრი ინვესტორი არის დაინტერესებული საქართველოში შემოსვლით, უნდა განავითაროს ეს სფერო, უნდა ჩადოს ფული განვითარებაში. ეს არის ქვეყნისთვის, რა თქმა უნდა, და ეკონომიკის განვითარებისთვის დადებითი ეფექტები, დამატებითი შემოსავლები, მისი აღგზავნა გამოიწვევს სრულ კონტროლობას. ალკეს აუბრის თემაა რეკლამების აკრძალვა ტელევიზიით და ინტერნეტის მეშვეობით. გარდა იმისა, რომ ტელევიზიების შემთხვევაში სარეკლამო შემოსავლები მნიშვნელოვნად შემცირდება, ასოციაციაში აცხადებენ, რომ სხვილი სპონსორების გარეშე დარჩებიან სპორტული გადაცემები და ამათონ ჩემპიონატების ტრანსფერების საკითხიც კითხვის ნიშნის ქვეშ დადგება, რადგანაც საჭირო კონტრიბუციის მიმღების სხვა მსხვილი ბიზნესები მათი შეფასებით არ არსებობს. მთავრობის მიერ წარმოდგენილ გეგმას პოპულისტურად აფასებენ ეკონომისტების ნაწილი, სასე ბერიკაშვილის შეფასებით 25 წლამდე ასაკობრივი ბარიერის დაწესება პროცესების კონტროლს გარეთ გასვლა შეუწყობს ხალხს და არა ადამიანების მხრიდან თამაშისთვის თავის დანებებას. რაც შეეხება რეკლამის აკრძალვას, ბერიკაშვილი აცხადებს, რომ ონლაინ სივრცეში მისი გაკონტროლება ინტერნეტის კაბელის ჩაჭრის გარეშე ფაქტობრივად შეუძლებელია, ტელევიზიებისთვის კი ამ ინიციატივის შემოღება მხოლოდ მედიას დააზარალებს. აკრძალვა მანდიდან გამოსავალი არ არის, იმიტომ რომ აკრძალვა აუცილებლად წარმოშობს ამ ყველაფერს მიწისქვეშეთში და მივიღებთ იმას, რომ ამ ბავშვებს ურთიერთობა ექნებათ კრიმინალებთან და გაцоცხლდება ჩემი ბავშვობის დროინდელი სიტყვები, ისე თავანის ჩაბარება და რაღა. ძალიან ძიმე ამბავი არის ეს და არ შეიძლება ესე პოპულისტურად ასეთ საკითხებთან თამაში. მეორე აბსურდი კიდე 25 წლამდე ასაკობრივი ცენზის გააზრდა. 25 წლის ადამიანი რამხელა არის წარმოუდგენია მაინც პრემიერს, რომელიც 31 წლის ასაკში პრემიერი იყო უკვე? ანუ რანაირად უკრძალა 24 წლის ასაკში ადამიანს
კაზინოში შესვლას. Მე ბევრი მიმართულებით შეიძლება კრიტიკა აქ საუბარი იყო იმაზე, რომ უცხოეთში მიედინება ეს ფული. ჯერერთი ამ ონლაინ კაზინოებში მხოლოდ ქართველები არ თამაშობენ, ანუ უცხოელებიც შეიძლება ჩაერთონ და ფული არა მარტო მიედინება, შემოედინება კიდეც. მეორე, ჩვენ რო აქ ონლაინ კაზინოებს აუკრძალავთ, რას ვკრძალავ? ანუ ინტერნეტს კაბელს ჭრით თუ ეს ჩვენი მოსახლეობა ვეღარ ითამაშებს? ანუ შესასრულებლათაც კი წარმოუდგენელი არის და ამიტომ არის პოპულიზმი. ერთ-ერთი რაღაცა, რის გაკეთება შეუძლიათ, რეკლამას აკრძალავენ, ანუ ტელევიზიებს მოუსპობენ რაღაცა შემოსავლის წყაროს. პოტენციურად ხარჯების ზრდაზე ამახულებს ყურადღებას ფინანსისტი ზვიად ხორგუაშვილი და BMG-სთან საუბრისას განმარტავს, რომ საბოლოოდ ეს ინიციატივა მოთამაშეებს დააწყებათ, ვინაიდან ნებისმიერ გაზრდილ ხარჯ ბიზნესი ისე მომსახურებაში ასახავს. ხორგუაშვილის შეფასებით, შემოსავალი არ ამს გავსი პოპულისტური რეგულაციების შემოღება, არამედ ეკონომიკური გუნდის მხრიდან სამუშაო ადგილების შექმნა, რაც თამაშზე დამოკიდებული მოქალაქეების რიცხვს შეამცირებს. გადასახადის დაწესება ისეთი ბიზნესისთვის, როგორიც არის გემბლინგი, პირდაპირ ნიშნავს, რომ გადასახადს უწესებ მომხმარებელს. და ანუ ეს ბიზნესი ყველა ვარიანტში ფასში ასახავს ამ ყველაფერს, ანუ უფრო მეტს წააგებს მომხმარებელი და უფრო ნაკლები ადამიანი დაანებებს თავს, იმიტომ რომ რაც ეკონომიკურად რო ვთქვათ, მსგავს პროდუქტებს და სერვისებზე მოთხოვნა არაელასტიურია და შედარებით მარტივად რო ვთქვათ გასაგებენაზე, ცოტა შემცველია ასეთ სერვისს, რაც ნიშნავს იმას, რომ მომხმარებლის უდიდესი ნაწილი მაინც გააგრძელებს ამ სერვისის მოხმარებას, უბრალოდ მათ გაუძვირდებათ ეს სერვისი, გაუძვირდებათ, ნიშნავს, რომ უფრო მეტი ფულის წაგება მოუწევთ და კიდევ უფრო გაუბედურებული ადამიანები კიდევ მეტად გაუბედურდებიან. ეს არის მთავარი პრობლემა, ანუ რეალურად დაიჯება არა ბიზნესი, არამედ მომხმარებელი. ინფორმაციისთვის, აზარტული თამაშების სექტორი დღეს როგორც ადგილობრივ, ასევე ცენტრალურ ბიუჯეტს სხვადასხვა გადასახადებს უხდის. 2020 წლის მდგომარეობით სექტორის მიერ გადახდილი გადასახადები ასე გამოიყურება: დღეს 20 მილიონ ლარზე მეტი მოგების გადასახადი, 131 საშემოსავლო გადასახადი, 61 ქონების გადასახადი, 1,213,494 ლარი მოსაგრებელი, სამრინე სათამაშო აპარატების, სალონის, ტოტალიზატორების, ლოტოს, ბინგოს და წამახალისებელი გათამაშების მოწყობის ნებართვაზე 11,975,000 ლარი თამაშო ბიზნესის მოსაკრებელი, 19 მილიონ ლარზე მეტი და ჯამში საუბარია 245 მილიონ 425,221 ლარზე.